ყველა ძალიან კარგად გახსოვთ თუ როგორ შემა ნიკა გვარამიამ ზუგდიდის შუალედურ არჩევნებზე მოხუცი ქალბატონი. რუსთავერის გენერალური დირექტორი კვლავ აგრძელებს აგრესიულ ქმედებს. ჩვენ ხელთ ჩაგვივარდა ვიდეო, სადაც ასახულეთ თუ როგორ გაუსწორდა გვარამიამ თაცმინის არჩევნების მეორე ტურში ერთ-ერთ ხანდაზმულ ქალბატონს. ასე შვილო, რა შვები მეთქი მეუთხარი? რა შვები მეთქი შენ? რა შვები მეთქი? რა შვები მეთქი და მეცა ასე? მეცა და ბეიჯი და მახია გვარამიამ. პირდაპირ გვარამიამ ასე მეცა და ბეიჯი და მახია ესო ქართული ოცნების ის ყოფილაო უყურეო ესო უყურეო. შეიძლება უყურეო. უყურეო ეს ახლა აქ იმას თუ არის ამსო? მეცა ასე და დაცემება დამისხო, მაგრამ რო ნახა რომ ცის მიწა იყო და მიწაზე ვერ დამაცემებდა ისე. მოიყვანა უცებ ხალხი და აგები ასფალტი და ასფალტზე დამაცემა ასე პირდაპირ ასფალტზე. ერთი ხელი ასე მომკიდა გულკერძე და ასე მაჯანჟღავებდა გულკერძე. მეორე ხელი მომკიდა ასე ერთი გულკერძე, მეორე ასე თეძოზე მომკიდა. ჩართვევინა იქვე უზრდელური მუსიკა და ცეკვა დამიპირა. ცეკვა დამიპირა ყველა იქ იყო. პოლიციაც იყო, დაცვაც იყო, ცუდად. ყველა იქ იყო, არავინ არაფერი არ გააკეთა. არავინ. აი მე ცუდად ვარ. აი მე რავქნა შვილო. რავქნა საკმარისია ის თუ დავამატოკით ეს ცოტა. დავამატე. დავამატე, ჩემი რა მიდის ცუდად. ეს ქალიო პროვოკატორი არისო. ნახაროთ მას ამაზად მქონდა. მოიტანა საკრეჭი მანქანა მოიტანა და თმის გადაბასვა დამიპირა გვარამია. დამიწყოსი აგერ სახერას მიგავს თმა ხო გადაპარსა. აგერ გადაპარსა. ნახარო გადაპარსული სარანაკლებ ამაზად მქონდა და დამანებო თავი. მეცა კიდე ასე მაჯანჯღრავებდა, ასე მაჯანჯღრავებდა. შემომახია ყველაფერი, რაც კი ბრენდები მეცვა. ბეზბიზი ბეჟენვი კი შემომახია, რაც ბრენდები მეცვა ყველაფერი შემომახია. დემნა გვასალიას კურთუკი შემომახია, ის კურთუკი ლივეის როცა დაჯილდოებას ევაჟა აკა კიდე კალაქტიონი, ის კურთუკი შემომახია გვარომიამ და რაც იყო უცები ის დაქვეშო დავამატო. დავამატე რა მიდის ჩემ. რა მანქანაა ეს? მერსედესია. რა მანქანაა ეს? მერსედესია. და დავარ მერსედესია. აუ უყურე შვილო ახლა. სად მერსედესი? სად BMW და სად მერსედესი? აგერ უკან როგორც დედოფალი ისე ვზინა. წამიყვანეთ, მიყვარს მანქანის კატაობა. მიყვარს მანქანის კატაობა და წამიყვანეთ. წამიყვანეთ, სადმე მაგატა.